მე ვარ საბა შავაძე, 12 წლის. ვსწავლობ უკნარის საჯარო სკოლაში. ჩემს საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ჭიდაობა. უფრო ძირითადად მიყვარს ფეხბურთის თამაში. ჯერ არ დავდივარ, მაგრამ უახლოეს მომავალში შევა. ეხლა სულ ვთამაშობ მეგობრებთან ერთად. გოლების გატანაც მიყვარს, მაგრამ ხშირად ვთამაშობ დაცვაში. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ლიონელ მესი. საყვარელი გუნდია ბარსელონა. აქამდე ფეხბურთზე არ შევედი დროის უქონლობის გამო. ჩემი დროის უმეტეს ნაწილი იხარჯება სწავლაში, გართობაში, თამაში მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან ერთად ყოფნაში. ვცნობ, რომ ფეხბურთში მაქვს ნიჭი და მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 10 ნომრით. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისებაა სისწრაფე. გამოსასწორებელი მაქვს თავით თამაში. ჩემს ცხოვრებაში გატანილი მაქვს 300-მდე გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. როგორი იყო და ანუ პასი მომცა ჩემმა თანაგუნდელმა და ერთი მოწინააღმდეგე იყო და მოვატყვე და შემდეგ დავარტყე და გავიტანე ცხრიანში. ფეხბურთელობა გადავწყვიტე 10 წლის ასაკში. მე ვაპირებ ფეხბურთი ვითამაშო 40 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდები მწვრთნელი. დიდი სიამოვნებით ჩავებარებდი და გავუწვრთნიდი მილანს. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი მოჭიდავე. ფეხბურთელობა კი მინდა, მაგრამ მგონია რომ უფრო მოჭიდავის ნიჭი მაქვს. ჭიდაობას რო გავყოლოდი, ალბათ მოვხდებოდი UFC-ში. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ პირველ რიგში განათლებას ვიღებთ, ვსწავლობთ და მეგობრებთან ერთად დროს ვატარებთ. ჩემი სკოლა იმიტომ მგონია განსხვავებულია, მაგრამ კარგი მასწავლებლები არიან, ზურუნველები და ყველა ბავშვი არის კეთილგანწყობილი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ნიკოლოზ ველიაძე. ყველაზე ჭკვიანია ლიზი დიასამიძე. ყველაზე მშვიდია ელენე სურმანიძე. ყველაზე ცელქია სანდრო ბარამიძე. მე ვარ ყველაზე ხალისიანი, მეგობრული, კეთილი და ხანდახან მშვიდი. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ლუიზა გოგიტიძე. იმიტომ რომ არის კეთილი, მზრუნველი და კარგად ახსნის გაკვეთილებს. ახლა მინდა ვიყო 20 წლის, იმიტომ რომ დამთავრებული მექნებოდა სკოლა, უნივერსიტეტი და უფრო ფოკუსირებული ვიქნებოდი ჩემს სპორტზე, ფეხბურთზე. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ჩემი და და ჩემი ძმა. კიდე მინდა მყავდეს ორი და და ორი ძმა. მამა ჩემი არის მხიარული, ცნობის მოყვარე და მოქეი. დედიკო არის ლამაზი, მშრომელი, მოსიყვარული, მზრუნველი და კარგი დიასახლის. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული ხინკალი. მის ლავზე შემიძლია შევჭამოთ 15 ხინკალი. აქამდე ჩემი რეკორდი იყო 11 ხინკალი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ელარჯს. ცოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 25 წლის. შვილებს დავარქმევ გიორგის, ლუკას და ნინის. ჩემს ცოლს დავარქმევ ქეთის. მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმია ნარნიის ქრონიკები. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, მექნებოდა ფრენის სუპერძალა. ფრენა რომ შემეძლოს, აქედან პირდაპირ გავფრინდებოდი ჩემს სახლში. ავტობუსით ვარ წასასვლელი და მეზარელი. სამოგზაურო სიამოვნებით წავიდოდი ესპანეთში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. დროში მოგზაურობა რომ შემეძლოს, სად ვიმოგზაურები და როდის? მე ვიმოგზაურებდი 23 საუკუნის საქართველოში. ჩემი ოცნების საჩქარია PlayStation 6. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში, კარგი მეგობრები და ოჯახთან ერთად ყოფნა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.